Telecompania Maestros, ერთ-ერთი დამფუძნებელი მამუკ ახლონტის შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალას ისულელეს უწოდებს. მისი თქმით, ძალოვანმა უწყობა მაესტროს კუთვნილი თეფშების ნაცვლად Global TV-ის ივნიში დაყადაღებული ანტენები გადაადგილა სასურველ ადგილას. გადაიღო და გავრცელებული კადრებით ცდილობს საზოგადოება დააჯეროს იმაში, რომ თურქეთიდან შემოსული ტვირთი არა მაესტროს, არამედ Global Contact Consulting-ს ეკუთვნის. Როგორც ჩემთვის ცნობილი გახდა, ჩვენ ტვირთებს აქვს სტიკერები Global TV-ს. მე პროკურატურას ურჩევ გახსნას ყველა რესივერი და დაშალოს ყველა თეფში, იმიტომ რომ არ არის გამორიცხული მათ თავიანთი ბიოგრაფიიდან გამომდინარე, იქ იპოვნონ კოკაინი, გაშიში, რადიოაქტიული ნივთიერებები და ასე შემდეგ. ამის მეც მე კომენტარს პროკურატურაზე, რომელმაც დააყადაღა და უდევს საწყობში 10-ულ ათასობით Global TV-ს რესივერი და ანტენა და სადაც უნდა იგადაადგილებს ამას, კომენტარს მე ვერ გავაკეთებ ამ სისულელეზე.